თავისი პოლიტიკური პროცესი რაც მიმდინარეობს, გახლავთ საპრეზიდენტო არჩევნები. შესაბამისად, ყველა პოლიტიკური სუბიექტის და საზოგადოების ყურადღება ამ პროცესისადმი არის მიმართული და სახალხო პარტიას ამ პროცესთან დაკავშირებით გაჩნია თავისი ხედვები, ეს გვინდა რომ ვაუწყოთ მედიას და ქართულ საზოგადოებას. Practiculat, დღევანდელ დღეს გვინდა აღნიშნოთ, რომ არც ერთი მაღალი ტრიბუნიდან და არც ერთი პოლიტიკური ცენტრიდან სამწუხაროდ არ ისმის ეროვნულ სახელმწიფოებრივი ინტერესების შესახებ საუბარი. Практиკულად მიმდინარეობს ისე თემებზე მსჯელობა, რომელიც თვითონ ჩვენგანს რა თქმა უნდა აწუხებს, ჩვენ სამ საზოგადოების წევრები ვართ, ჩვენს გვაწუხებს დაუშვათ გზის საკითხი, წყალი, გაზი, მიმდინარე ყოველდღიური ერთჯერადი პრობლემები, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საპრეზიდენტო არჩევნებია და გამომდინარე იქიდან, რომ ამ პრეზიდენტის დღევანდელი ასარჩევი პრეზიდენტის უფლებამოსილების საკითხი საზოგადოებისთვის ბოლომდე გაცნობიერებული არ არის, გვინდა აღნიშნოთ, რომ მთელი რიგი პოლიტიკური ძალები საზოგადოება შეცდომაში შეყავთ, პრაქტიკულად პოლიტიკური თემატიკა დაყავთ ისეთ საკითხებამდე, რომელიც ძირითადად არის თვითმმართველობის გადასაწყვეტი და არის აღმასრულებელი სტრუქტურების გადასაწყვეტი. გარკვეულწილად ეს ძალიან მიზნად ისახავს მოსახლეობაში შეცდომის შეყვანას, საზოგადოების სახელმწიფოებრივი აზროვნებისა და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის დაქვეითებას. Არ ვსაუბრობ ჩვენ იმ უმთავრეს ეროვნულ სახელმწიფოებრივ საკითხებზე, რომელიც გადამწყვეტია ჩვენი სახელმწიფოსათვის, რომელიც შედის პრეზიდენტის უფლებამოსილებებსა და კომპეტენციებში, და ვსაუბრობ იმ თემებზე, რომელიც მის უფლებამოსილებაში არ შედის. ეს აუცილებლად გამოსასწორებელი ხარვეზია, კიდევ ერთხელ გვინდა აღნიშნოთ. Მეორე, ისმის ოპოზიციური სუბიექტების მხრიდან ძირითადად მოწოდება იქითკენ, რომ მოვძებნოთ ერთიანი კანდიდატი დაუპირისპირდეთ არსებულ თუ წინა ხელისუფლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიგვაჩნია, რომ ეს გზაც საზოგადოების შეცდომაში მცდელობას ისახავს მიზნად, ესეც არასწორია, იმიტომ რომ შეუძლებელია სხვადასხვა ხედვის, სხვადასხვა პოლიტიკური ორიენტაციის ან პოლიტიკური გემოვნების ადამიანების ან ორგანიზაციების გაერთიანება, და თუ ეს იქნება ერთჯერადი გაერთიანება, ასეთ შემთხვევაში ჩვენ მრავალი მაგალითი გვაქვს წარსული პოლიტიკური ცხოვრებიდან, როგორ კრახი დასრულდა ასეთი გაერთიანებები. ამიტომ მიზანშეწონილად მიგვაჩნია, შედგეს გაერთიანება პრინციპების დონეზე. გარკვეულწილად ქართული საზოგადოება და პოლიტიკური სპექტრი უნდა ჩამოყალიბდეს ისეთი საპრეზიდენტო კანდიდატის გარშემო, რომელსაც გააჩნიათ ერთნაირი ხედვა საქართველოს როგორც სახელმწიფოს მუდმივი ღირებულებებისა და მისი განვითარების უმნიშვნელოვანესი საკითხების შესაბამისად. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აქტიური ნაწილი პოლიტიკური სპექტრისა გამოეხმაურება ჩვენს მოწოდებას. ახლა გვინდა წარმოგიდგინოთ ის ძირითადი ხედვები სახალხო პარტიისა, რომელიც მიგვაჩნია საფუძვლად ასეთი გაერთიანებისა, და თუ ასეთი გაერთიანება შედგა, ჩვენ მზათავართ, ჩვენი გამოცდილება, ენერგია, ცოდნა და მთელი რესურსი მოვახმაროთ საერთო საქმეს. წარმოგიდგენთ ღირებულებათა ნაწილს, გარდა იმ საყოველთაოდ აღიარებული სამართლებრიობისა და სამართლიანობის ფასეულობებისა, რომელიც შეიძლება იქცეს ეროვნული ქრისტიანული ღირებულებების მემარჯვენე პროდასავლური დამოუკიდებელი ხასუსამამ სიტყვას პოლიტიკური ჯგუფების გაერთიანების საფუძვლად. ბატონო გოგი. მოგესალმებით. ეს ნებართვით გაგაცნობთ ჩვენს ხედვას. ან ფაქტობრივად, როგორ წარმოგვიდგენია, სახალხო პარტია წარმოგვიდგენს საქართველოს სახელმწიფოსთვის სასიცოცხლო პრინციპებისა და ამოცანების ძირითად ნაწილს, რომელსაც ჩვენ საერთო ეროვნული თანხმობის საფუძვლად ვთვლით და რომელთა გარშემოც გაერთიანებას ვთავაზობთ არსებულ პოლიტიკურ ძალებს. საქართველო არის ერთიანი უნიტარული და სეკულარული სახელმწიფო, სადაც კონსტიტუციური შეთანხმების საფუძველზე განმტკიცებულია საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის განსაკუთრებული ადგილი და ფუნქცია.
და იმავდროულად რწმენისა და აღსარებლობის თავისუფლება. Მეორე, საქართველოს ტერიტორია და რუსეთის საოკუპაციო ძალების გაყვანა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და წინა რეჟიმებისაგან მემკვიდრეობით დატოვებული მართვის ბოლშევიკური სისტემის დემონტაჟი. Მესამე, საქართველოს საგარეო პოლიტიკა ორიენტირებულია დემოკრატიული დასავლეთის სისტემაში ინტეგრირებაზე, საქართველოს სპეციფიკური ინტერესების სრული დაცვით. Და შესაბამისად გამორიცხავს რომელიმე მეზობლის უფლებას მოითხოვა საქართველოს შინაგანი პროცესების რეგულირებაში მონაწილეობის რაიმე ბერკეტები. Მეოთხე, აფხაზეთი არის ავტონომიური ტერიტორიული პოლიტიკური ერთეული საქართველოს შემადგენლობაში. ცხინვალის რეგიონში კიდევ ერთხელ ოსეთის შექმნა დაუშვებელია, აუცილებელია ტერმინი სამხრეთ ოსეთის ამოღება ოფიციალური ლექსიკიდან და ეგრეთ წოდებული ყოფილი სამხრეთ ოსეთის ოლქის დროებითი ადმინისტრაციის გაუქმება. Მეხუთე, ქართულ-აფხაზურ-ოსური კონფედერაციის, ანუ ნებაყოფლობით ხელშეკრულებაზე დამყარებული სამართლებრივად იოლად დაშლადი, როგორც კი მისი ერთ-ერთი მონაწილე განაცხადებს, რომ კონფედერაციაში ყოფნა აღარ სურს, გაერთიანების შექმნა დაუშვებელია. დაუშვებელია ასევე საქართველოში ფედერალური სახელმწიფოს მოწყობის შემოღება, თუნდაც ამ ტერმინის უხსენებით, როგორც ეს წარმოდგენილია მთავრობის მიერ დღეს შემოთავაზებულ სტრატეგიაში. Ფედერაცია საქართველოში მიუღებელია იმიტომ, რომ ის ნიშნავს არამხოლოდ საქართველოს ისტორიულ პროვინციებად დაშლის პროვოცირებას და რეგიონალური ენების მოთხოვნის აქტუალიზაციას, არამედ 1-2 თაობის განმავლობაში თვით ქართული ეროვნული ცნობიერების მოშლასაც. Მეშვიდე, აუცილებელია შეზღუდოს მოქალაქეობის მინიჭების კვოტა და პროცედურა. Დაუშვებელია პოლიტიკურ თანამდებობებსა და საჯარო სამსახურში ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირთა ყოფნა. Მერვე, საქართველოში ერთადერთი ეთნიკური უმცირესობა არის მხოლოდ აფხაზი ხალხი. Ყველა სხვა ეთნოსი კი არის დიასპორა. Საქართველოს სახელმწიფოს პოლიტიკა ეთნიკურად არაქართველი მოქალაქეების მიმართ უნდა იყოს ინტეგრაცია ასიმილაციის გარეშე. Მეცხრე, სასოფლო-სამეურნეო მიწების გასხვისება არ გასხვისება უცხოელ მოქალაქებზე უნდა იყოს სახელმწიფოს მიერ მკაცრად რეგულირებადი პროცესი. აღდგენილი უნდა იქნეს გზელვარდიანი გასხვისებადი იჯარის პრაქტიკა. Მეათე, სახელმწიფო უნდა აიღოს ვალდებულება და შეიმუშაოს დოქტრინა ეკონომიკისა და მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობისათვის. უნდა მოახდინოს საბანკო სისტემის ზონირული რეგულაცია, ბიუჯეტში აკუმულირებული თანხების სამართლიანი განაწილება და მოსახლეობის გამდიდრების სტიმულირება. მე-11, აუცილებელია განუკითხავი იმიგრაციის აღკვეთა და გაჭირვებით გამოწვეული მასობრივი ემიგრაციის შეჩერება. Ეს გახლავთ ის ძირითადი პრინციპები და ამოცანები, რომელთა გაზიარების შემთხვევაში სახალხო პარტიამ მზად არის მხარი დაუჭიროს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე პოლიტიკურ სუბიექტს თუ პიროვნებას, მიუხედავად ჩვენი წარსული ურთიერთობისა და სხვა საკითხებში პოლიტიკური ხედვების განსხვავებისა. სახალხო პარტიამ მზად არის მიღწეული შეთანხმების შემთხვევაში მოახდინოს მისი რესურსების, პოლიტიკური გამოცდილების და მხარდაჭერების სრული მობილიზაცია და ბოლომდე დაიხარჯოს საარჩევნო ბატალიებში. Patriotism, Sahara Fokartis, Tavzumar, Mamka Georgadze, 31 augusto 2013 წელი. Madlut. Ძალიან გასაგებად მიგვიგონ ჩამოვაყალიბეთ ჩვენი ხება. დიდი მადლობა. Ugaftes.